ჩი ვარ მე მედათაყო როგორ ვიყავით და იმის გამო რომ ყოლელი შვილი მეწოდება მე იმის უფლება არ მაქვს რომ იქ ჩავიდე ეხა როგორც გავიგე ერთად იყვნენ ხელის მოაწერეს 10 დღის წინ იუსტიციის სახლში და ამას რატო არ ამბობენ მე არ ვიცი როცა ეს ფაქტი დევს ერთად ცხოვრობდნენ ეს ორდერი ალბათ იმიტომ გამოიწერა რომ мама ჩემის და ნათიას ურთიერთობას არავინ არ დაეთანხმებოდა მალავდნენ ამ ურთიერთობას და იქ რაღაც ისეთი ითქვა რომ არასწორად გაიგო ეს თაკომ ეს ინფორმაცია როგორც ჩანს არისო და თაკო რომ შერიგებულები იყვნენ თაკო და მე და ჩვენ შევეწილეთ ამ ამბავს 2015 წურს წერს რა მოხდა და ეჭვიანობის ნიადაგზე ნუ რაღაცები გაიგო мама ჩემი მე მეკითხებოდა რაღაცებს მე მეუბნებოდა ციხეში როცა ვიყავით ქონდა კომუნიკაცია მიდიოდა კიდეც ეგ როგორც ვიცი დამნაშავე რა თქმა უნდა мама თქვენ როგორ გონდა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა რომ დამნაშავე არის მე თვითონ ვთხარი რომ მეთქი ესე ადრე როგორ გამოხვედი მეთქი მამათქო ხო ვიცოდი ხარ ამდენი წელი ქონდა მისჭილი და ნუ გახარებული მითხრა რომ ნათიამ დამიწერაო შეწყალება იქაც მაკითხავდა ფურსაც მირიცხავდაო და ასე შემდეგ უბრალოდ არ მინდა რომ ეს თაკო მიცოდესო დედა მისი ცემა мама ჩემა და ხა არც ერთს არ მოუნდებოდა რომ ისევ ერთად ყოფილიყვნენ და ნუ ამ ყველაფრის